თავისუფლება Mihail Saakashvili სამწუთებში კლინიკა ვივა მეთთან ერთიანი ნაციონალური მოძრაობის აქცია მიმდინარეობს. Ტერიტორიაზე სამართალდამცავების საგანგებო მობილიზება. Მესამე პრეზიდენტის მხარდამჭერები და პარტიის ლიდერები Mihail Saakashvilis პოლიტიკური ტყვეობიდან გათავისუფლებას ითხოვენ და ხელისუფლებას კიდევ ერთხელ ახსენებენ პარტნიორების მოწოდებებს ქვეყანაში პოლიტიკური მართლმსაჯულების დასრულებასთან დაკავშირებით. Ამ მოთხოვნით მთავარი ოპოზიციური პარტია უწყვეტ პროტესტსაც აანონსებს. Მესამე პრეზიდენტის მხარდამჭერ აქციას აშუქებს ჩვენი ჟურნალისტი ნათია ქოქოსაძე, რომელიც ახლა კლინიკა ვივა მედიდან შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. გისმენთ ნათია. Tatia, primul rând, și David Repimitrom, acțiunea monatele, bim, așa de grad, destul de ocupat, trebuie ca măsurile de biznațe, clinica bim, metan, Ariana Hlagad, moina, trebuie să acțiunea monatele, ma clinica este ucana teritoria, ze sore din pasa dispare, sa ide nat mochans, mesam ispalata, sa dat mesame prezidenti, im hopebat, cu un stil obahla, gaciu not kadrši, operator stol, rom gaciu not kadrši, aiam teritoria ze Ariana Hlagad, acțiunea monatele, bim, droșe, bim, transparente, bim, sinit stil oben, sa cotarih magagon, mesam prezidenta stilo bahlam gachvenot kadrši sore dis palatis is panjara sadats aris sakartvelos mesame prezidenti ramdenime tve ukve klinika vivametshi da tken khedavt Mihail Saakashvilis esmis misim khardamčerebis khma da man amis nishnad ertkvari purtseli ase tvkat gadmopina panjridan am formit man gaagebina aktsiis monatsileebs rom gaigo mati khma da ase upasukha ase tvkat aktsiis monatsileebs rat shekheba usholod aktsias da მოთხოვნებს ხევანდელი შეკრებისას დღეს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრები, ლიდერები, ასევე Mihail Saakashvilis მხარდამჭერები, ახალგაზრდები და სამოქალაქო აქტივისტები ყველანი ცოტა ხნის წინ შეიკრიბნენ კლინიკა ვივა მედთან და მათი მთავარი მოთხოვნები არის ორი მოთხოვნა დააყენეს მათ. პირველი ეს არის რა თქმა უნდა Mihail Saakashvilis გათავისუფლება და მისთვის სათანადო მკურნალობის უფლების მინიჭება, რისი ბერკეტიც ქართული ოცნების ხელისუფლებას აქვს და მეორე მოთხოვნა რამაც გაიჟღერა დღეს აქციაზე არის ის რომ დეპუტატები უფლების იმ უფლების დაბრუნება, რომლითაც ისინი ახერხებდნენ მესამე პრეზიდენტის მონახულებას კლინიკაში, რადგან მაყურებელმა იცის უკვე, მაგრამ შევახსენებ მაინც, რომ პარლამენტის დეპუტატებს ეს უფლება ჩამორთმეული აქვს უკვე რამდენიმე თვეა და ისინი მესამე პრეზიდენტის მონახულებას კლინიკა ვივა მედში ვერ ახერხებენ. შესაბამისად მათ დღეს ეს მოთხოვნაც დააყენეს. აქციაზე მყოფი ყველა ადამიანი თანხდება იმაზე, რომ Mihail Saakashvili პოლიტიკური მოტივით არის პატიმრობაში ის პუტინისა და ბიძინა ივანიშვილის პირადი ტყვეა და მისი აქ ყოფნა არის დაუშვებელი, მით უფრო იმ ფონზე, როდესაც ათეულობით დიაგნოზი, რომელიც მას აღენიშნება, არ არის შესაბამისი პატიმრობასთან და ამიტომ აქციის მონაწილეები მოითხოვენ, რომ გათავისუფლდეს საქართველოს მესამე პრეზიდენტი. Prezident Saakashvili და საქართველოს პარლამენტის წევრებს არ გუშვებენ რამდენიმე თვეა და ჩვენს უფლებას კანონით მონიჭებულს არ გვევენ. Ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ეს უფლება აღუდგეს საქართველოს პარლამენტის წევრებს და მოგვეცეს, შესაძლოა ვნახოთ პრეზიდენტ Saakashvili. მნიშვნელოვანია პრეზიდენტ Saakashvili იყოს თავისუფალი, იმიტომ რომ მას შეუძლია პოზიტიური როლის შესრულება საქართველოს დეოკუპაციაში, მას შემდეგ რაც უკრაინა დაიბრუნებს ტერიტორიებს და მოიგებს ომს. Არ არსებობს კიდევ უკეთესი შესაძლებლობა საქართველოს ის როგორც არის Mihail Saakashvili, რომელსაც შეუძლია უკრაინის ხელისუფლებასთან ჩვენ დასავლელ პარტნიორებთან იყოს ჩვენი ქვეყნის მთავარი ლობისტი. ამიტომ ჩვენ აქციებს გავაგრძელებთ ყოველდღიურ რეჟიმში სხვადასხვა ადმინისტრაციულ შენობასთან. ეს არის სოლიდარობის აქცია. პირველ რიგში Mihail Saakashvili იყო პრეზიდენტი, რომელმაც ბევრი გააკეთა საკუთარი ქვეყნისთვის. ის ამჟამად იმყოფება პოლიტიკურ ტყვეობაში აბსოლუტურად აბსურდული ბრალდებით და ჩვენი მოთხოვნა არის, რომ ეს ადამიანი გათავისუფლდეს ამ სატუსაღოდან. ის არის პუტინის რეჟიმის პირადი პატიმარი, ეს აღიარებული არის მრავალი ქვეყნის პირველი პირების უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოების შესაბამის სამართლებრივ აქტებში, ეს აღიარებული არის საერთაშორისო თანამეგობრობის მიერ. ადამიანი ჩამოვიდა და პირადი თავგანწირვის მაგალითზე აჩვენა საზოგადოებას, თუ ვის ხელში იმყოფებოდა დღეს საქართველო. ამიტომ ჩვენ გმართებს საპროტესტო აქციებს გაერთიანება, მათ შორის ყველა პოლიტიკურ ძალას, ამოქალაქო აქტივისტებს იმისათვის, რომ არ დაუშვათ Mihail Saakashvilis პატიმრობა. მთელი დასავლური სამყარო, მთელი ცივილიზებული სამყარო, მათ შორის უკრაინის მთავარსარდალი ზელენსკი ითხოვენ Mihail Saakashvilis თავისუფლებას. შესაბამისად ამ ქვეყნის მთავარი ამოცანა და მთავარი მიზანი და მიზნის მიღწევამდე გადის Mihail Saakashvilis ჩამწერობასა და თავისუფლებაზე. სადაც იქნება მესამე პრეზიდენტის მხარდასაჭერი აქ
აქცია ყოველთვის ვიქნები იქ და ყოველთვის ვიქნები მისი გულშემატკივარი. იმიტომ რომ ჩვენი პრეზიდენტის წვლილი ახალი სახელმწიფოს შექმნაში არის ძალიან დიდი. ამიტომ ნებისმიერ სიტუაციაში სადაც კი არ უნდა იყოს მაინც ვიქნები იქ. Rachel Heba Mihail Saakashvili's jamtol bistgomareobas mastan klinika viva metchi palatashi dges stilidan ramdenime saatis kanmalobashi imqopeboda misi deda Giuli Alasania romelmats vizitis sasrulebis shemdeg mediastan ganatskhada rom mesam prezidentis jamtol bistgomareoba isev aris sakmaod mzime mas isev ar sheudzlia verixebs sakobs uchirs gadaadgileba aks sisuste da shesabamisad aks zonis knlebis machvenebeli sakmaod magal nishnulze shesabamisad misi mdgomareoba shezoba itkvas rom dghiti dghe uaresteba ambobs მისი დედა გიული ალასანია, ასევე მიხელ სააკაშვილის ოჯახს ახლა მოლოდინი აქვს, რომ რამდენიმე თვიანი შეყოვნების შემდეგ ხელისუფლებამ ნებართვა გასცეს ევროკავშირის ეგიდით შექმნილ ექიმთა კონსილიუმზე, რომლებიც მზად არიან, რომ ჩამოვიდნენ საქართველოში და შეისწავლონ მიხელ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა, თუმცა მათი მზადყოფნის და ყველა შესაძლო საჭირო დოკუმენტაციის მოგროვების მიუხედავად ქართული ოცნების ხელისუფლებისგან მათთვის ნებართვის გაცემა არის ისევ გაჭიანურებული და ოჯახი ისევ მოლოდინშია, რომ ექიმები შეძლებენ მიხელ სააკაშვილის მონახულებას. Sisuste rolul scolului s-a acusat ca unde sunt tege pozășite. Eram de ce mi-a zonat bolul samul de ori, samul de tiragața este tamașul de da, e ca harmiți, o martali chitcat. Arușe venise colonele chimep, scoam asta, ne rog ca și lise chimep. Ici, ragața, ragața, bodra obari, titcus. Medalele de dime, dime, curajele, mă mândem la cuira, se zucoșet, ches. Ce ușoane? Imedim, acus. Mașase am tot epșit clinica viva medicuca, n-am xares să idanți Mihail Saakashvili spalat is panjara mochans acțis monatilebi Ariani se ușe crebili am tot epșit mat să cartolos himni act chartuli mat hase ve charte se vreo cașuris himnit da am pormit a pixire ben să cutar mxar da jeras rachel xeba sa om avlogeg meps Mihail Saakashvili scata us plebis mod xonit dres momdevno activ be bidan se acțis organizatore ma da mat informatit xovult xiu regimși gai marte Bas xodas xod gilas aktsias xodas xod administratsiul shenobastan matchoris rogorc tbilisi aseve matchoris regionebis mashtabitats.